ნუ კარგი დაზევს რა. ეგ არ არის სწორი მიდგომა ეხლა, რასაც შენ აკეთებ ძმაო, ძმობილო. ავტომობილო. ეს კარგია. კარგი. აზრი არა. აქ არა. ეგრევე ბონუსია მთელ დაფას თუ არ სუფთავებს, აქ 100-იანში X-ზე გიმრავლებს. მიდი ბიჭო, ეს კაი სპინებია. ეს კარგია, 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 ერთი ის წითელი რო გავაქრეთ, ლურჯი კაცად და ეგ არის. კაი, არა უშავ. ესეც მშვენიერი იყო, ბონუსია ხალხო. მიდი ბიჭო, ერთი ჩავთოთ ეკრანი და რა ცუდად დასვანა გვერდზე კი არ დავუსვა. დავაი ბონუსი. ხო, ჰადეს, მიდი რა. ცხრაზე კი არის ასული, ძმაო და ერთი ორი რეტრიგერი სასწაულებაა. მიდი, ხო, ჰადეს. Let's go, ჰადეს. ლურჯი კაცა და წითელი კაცა. კაცად. ჯიგარ, რეტრიგა. X9-ზე ლაინი. მიდი დაიწყე და აღარ გაჩერდე, ძმაო. აქ ლაინია, თა ლურჯი კაცად. ან არფები გადაგე, ია? კი, კაცო, რეტრიგე. რეტრიგა. მიდი X14-ია, ძმაო, X20 ადის და 20 სპინი შეუძლია მაქსიმუმ. ოღონდ არა შენით არ ითამაშო ხო რა. კაი, X-ები მოხოდა, ჯიგარი ხარ. ლაინები მწვანე კაცად. კაცად და ჯიგარი ხარ ბიჭო. Come on! ერთი ორი ლაინი, ძმაო, ამდენ სპინში დამაწიე და ჩოკ საღოლ, ჩოკ გუზე. ეგ ლაინად გაგეკეთებია, არფებად. ლურჯი კაცად ან მწვანე კაცად? ცისფრად არ ყოფნის გადმოდის, ვაილდი არ ყოფნის, თორე აი. მიდი, მიდი, X20 გასაგებია და მიდი რა. წითელი კაცა მწვანედ გექცია ეგ. სხვა ლაინებიც გააკეთე. სხვა ლაინებიც კარგია. ლურჯი კაცად. ნუ მაზა, სპინებს გთხოვ ძმა. აი რა, ბრატ, არაფერს რო არ შლი. ლურჯია წითელი კაცად, რამდენი ორი რეტრიგერი არის, მაგრამ მიდი რა, ეხა მოხოდით, ხო რა. მიდი ბიჭო, მიდი რა, ერთი კაცის ლაინი. Total free spins limit. რამე ლაინები მაინც აკეთე, ძმა. არ მინდა რა ძმა რა. ამან ფული წერა ხო? ნახე რა. მიდი, მიდი, მიდი. ჯერი კაცო. ეგ ცისფრად არ ყოფნის. არ ყოფნის, ნახე რა. მწვანეა კაცი, ცისფერი კაცი. ეგ მწვანე. მწვანედ მაინც, ბიჭო, ლაინია, ლაინი ბევრს იხდის რა. აუ, აქ ლაინი არ გამოდის. მწვანე, მწვანე, მწვანე. მწვანე, ბიჭო, რა შვები, რა შვები, ბიჭო. ხო, ერთი ლაინი ბიჭკელებს და დადო რა. ლურჯი, თუ წითელი კაცა? ეს რა გადაქცევა იყო? აა? ხო, ორ სპინში ერთი რამე პატივისცემა. ჩაიდინე. ეს კაცები. არავი. ბოლოს ლურჯი კაცა. ეგ არ მაინც. 5000 ამდენი გამაზდა მე-12 სპინის მერე არ.